2024 წლის ზაფხული იყო დედამიწაზე ყველაზე ცხელი ზაფხული, რაც კი კაცობრიობას ოდესმე გაუზომავს. ასეთია ევროპის კლიმატის სააგენტო კოპერნიკის დასკვნა. ეს კი შესაძლოა ნიშნავდეს, რომ ზოგადად 2024 წელი ყველაზე ცხელი წელი იქნება კაცობრიობის ისტორიაში. Კოპერნიკის გამოთვლებით ივნისის, ივლისისა და აგვისტოს საშუალო ტემპერატურამ 16.8 გრადუს ცელსიუს მიაღწია. Რაც 0.3 გრადუსით მეტია 2023 წლის აპრილში დაფიქსირებულ საშუალო ტემპერატურაზე. Აგრეთვე მას შემდეგ, რაც მსოფლიო ტემპერატურის გასაზომად ერთიანი სტანდარტი დაადგინა, ითვლება, რომ ბოლო 10 წელი ყველაზე ცხელი იყო. Კლიმატის სააგენტო თვეების მიხედვით დეტალურ ინფორმაციას გვაწვდის ტემპერატურის შესახებ. 2024 და 2023 წლის აგვისტოს საშუალო ტემპერატურები თანაბარია. 2024 წლის ივლისში დაფიქსირებული საშუალო ტემპერატურა ცირედით ჩაბორჩება 2023 წლის მონაცემს, თუმცა ივნისის თვე გასული წლისაზე ბევრად უფრო ცხელი იყო, რამაც მთლიანობაში ეს ზაფხული უფრო ცხელი გახადა. ჩვენ დავიწყეთ დაკვირვება ყველაზე თბილი ადგილიდან. აღმოჩნდა, რომ იანვარი ყველაზე თბილი თვეა, აგრეთვე თებერვალიც და ასე შემდეგ. ამრიგად გარკვეული გაგებით ჩვენ სისტემაში სითბური ენერგიაა დაგროვებული. ეს იმას ნიშნავს, რომ მაშინაც კი, როცა ივლისის თვე დადგა, ის უკვე აღარ იყო ყველაზე ცხელი თვე, არადა ზაფხულის შუა პერიოდი. ცენტრის განცხადებით, ამ ეტაპზე წყნარი ოკეანის აუზში ლანინია ფიქსირდება. ლანინია კლიმატური ფენომენია, რომელსაც უჩვეულო ცივი ტემპერატურები ახლავს. შესაბამისად, წლის ბოლო 4 თვე ისეთი ცხელი აღარ უნდა იყოს, თუმცა ცენტრის დირექტორი მიიჩნევს, რომ განსაკუთრებულად თბილი გასული თვეების ფონზე მთლიანობაში 2024 წელი 2023 წელზე ცხელი იქნება. კარლო ბუანტემპო თვლის, რომ კლიმატის ცვლილების საკვანძო მიზეზი ადამიანის მიერ ნახშირის, საწვავის, გაზისა და სხვა ნივთიერებების წვაა, რაც გრძელვადიანად დედამიწაზე სითბოს დაგროვებასა და ტემპერატურის ცვლილებას იწვევს.